საარჩევნო რეფორმის ფარგლებში დაგეგმილი ცვლილებების მეორე მოსმენით განხილვა საქართველოს პარლამენტში გაიმართა. საკანონმდებლო პაკეტში განსაკუთრებული სიახლე ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებს უკავშირდება. Am ცვლილების ერთ-ერთი ნაწილი საარჩევნო ადმინისტრაციის დაკომპლექტებას ახება. Კერძოდ, ცესკო სამივე დონე, ადმინისტრაცია, საოლქო და საუბნო კომისიები შერეული სახით დაკომპლექტდება. Სულ 17 წევრი იქნება, 8 პროფესიული, 9 კი პარტიების მხრიდან დანიშნული. Სხდომათა დარბაზში ამ საკითხზე დეპუტატებს შორის დისკუსია გაიმართა. Ერთი მხრივ შეთანხმებაში მიღწეული ფორმულა იყოს მუდმივი და არა მხოლოდ ამ არჩევნებისთვის. Da, მეორე მხრივ ეს პროპორციები არ დაგვერყვას, იმიტომ რომ არსი ხომ ეს არის, რომ სანდოობას იწვევს ის, როდესაც პროფესიულიც და პარტიულიც აღწევენ კონსენსუსს და არის სწორად ციფრები დათვლილი, რომელიც მე რა თქმა უნდა შინაარსი ახდენს გავლენას. Შემოთავაზებული ცვლილება ცენტრალური საარჩევნო კომისიის წევრების ახალი დანიშვნის არის, კანონპროექტში არის სამი მოდელი, ეს არის მე-12, მე-13 მუხლებში, შემდგომ 196 მუხლში და კიდევ გარდამავალდებულებისათვის ამარჩევნების კიდევ ერთი მოდელი. Არჯობია რომ ერთი უნივერსალური მოდელი შევიმუშაოთ, რომელიც ყველა შემთხვევას მოერგება, როგორც ანა ნაცვლშუმა აღნიშნა და არ იქნება მუდმივად პოლიტიკურ კონიუნქტურაზე დამოკიდებული. თუკი შევხედოთ ვენეციის კომისიის რეკომენდაციას და ზოგადად ჩვენ მიდგომებსაც, ზოგადად სურვილი მათ შორის სამუშაო ჯგუფში თავდაპირველად იყო და ვენეციის კომისიის ზოგადი რეკომენდაციაც ეს არის და მათ შორის არასამთავრობო სექტორის ზოგადი რეკომენდაციაც ეს არის, რომ ზოგადად სისტემა უნდა წავიდეს პროფესიონალიზაციისკენ, ანუ მომავალში უკვე უნდა გადავიდეთ და მივიდეთ იმ ეტაპზე, რომ იქნება სულად პროფესიული საარჩევნო კომისიები. აქედან გამომდინარე, შეიძლება ეს კარგიც იყოს, რომ ეტაპობრივად მათი როლი გაიზარდოს. Შეთანხმებული საკითხების გარდა საპარლამენტო ოპოზიციის დეპუტატები წინა საარჩევნო გარემოსა და არჩევნების დღის მიმდინარეობისას აქამდე არსებული გამოწვევების აღმოფხვრის მექანიზმებზე საუბრობენ. Ჩვენ ვიცით, რომ უბანში დაწერილი საარჩევნოები ფაქტურად არ იხილება, საუბნო საარჩევნო კომისიების მიერ დარღვევები ძირითადად ხდება უბნებში. ვითხოვთ ერთიანი ელექტრონული რეესტრის შექმნას საჩივრების, სადაც ატვირთული იქნება თუ რომელ უბანზე რა საჩივარი დაიწერა და რა რეაგირება მოახდინა. საუბნო საარჩევნო კომისიამ, ასევე საოლქო საარჩევნო კომისიამ ბიომეტრიაზე გვეუბნებიან, რომ ID ბარათებს ახალი ფორმით ვერ დაბეჭდავს, მაშინ ახლა შევცვალეთ ჩვენ დღეს მოთხოვნა და ვეტყვით, რომ კაი, პირადობები დაბეჭდონ ოღონ ბიომეტრიული პასპორტებით, იმიტომ რომ ისე ვერ იმუშავებს სხვანაირად სახისმომცნობი სისტემა. შემოდის სავალდებულო 10%-იანი გადათვლის ვალდებულება მთელი საქართველოს მასშტაბით. გარდა ამისა, იცით, რომ ვაკეთებთ კანონმდებლობაში ჩანაწერს, ის მიხედვითაც დაშვებული იქნება ელექტრონული მოწყობილობების გამოყენება საარჩევნო არჩევნების პროცესში და ეს დააზღვევს კარუსელებს და ასეთი ტიპის მანიპულაციებისგან ძირითადად. კანონპროექტი ითვალისწინებს წინა საარჩევნო კამპანიაში მონაწილეობის უფლების მქონე პირთა წრის შეზღუდვას, ადმინისტრაციული რესურსის გამოყენების ამკრძალავ ახალ წესს. კენჭისყრის შენობიდან 100 მეტრის მანძილზე ამომრჩევლის გადაადგილების ფიზიკურად შეფერხების აკრძალვას. იცვლება როგორც კენჭისყრის და არჩევნების შედეგების შეჯამების, ასევე კანონით განსაზღვრული გასაჩივრების წესი და ვადები. პროექტით გათვალისწინებულია შემთხვევითი შერჩევის პრინციპით თითო ოლქში 5 უბნის გადათვლა. Mesame mosmenamde mkhareebma sheutakhmebel detalebzets unda moaxtinon konsensusis miqzeva. Drom tsiria, adgilobrebi tvitmartvelobis archevnebamde 4 tve darcha. Aleko Gvedadze, Euronews Georgia.